Մոգեսալմեբիտ, մեր վար խաթերինը թայս որքի դեպտաներթատ, դե էս չյենի արխի յութուպսը որքի դեպիս շեսախ է։ Հեգործ խետատ չեմի գոգոևի չամավալիմ զիսխիվ է պիսաբազանասխեպուլով են, դեմ գոնիերը ձալիան մոստոնդ, իմի տրողոլա գետի դայբերա, խավիան ձալիան լամազատ կամոյի գուրեբիա, թումցա վիցիրոմ արսվովս կարգովլի ռիսկիր, ոտեսաց զիսխի վեպտանգուակ սակմ է, ջրջրովիտ գազապխուլիա, չեմի Սակբով դամանիտրի գեպելի թեմա շեմ ոգտավազուտ։ Ես արիս որքիդեպիս գամ ռավ լեպա։ Որքիդեպիմ ռավ լեպիան ձիրտադատ որի ծեսիտ։ Երդի շվիլի կոյպի, անու, ծենարես գամ ոգտ շվիլի կո ան խելզե, այակ, ան ավիլովանի խերոս ձիրիթադատ հորմոնալուրի սաշոլեպեմի, ռումնեպի ծեղմարեպիան ծենարևցրոն գամոյիտանոն շվիլի կոյպի։ Ես էրդի, մե որի արիս իսրոն որքի դեպի, իսը վերոգոր ձալեն բերին մոխավիլ եմ ծենարե, բրալ դեպա թեսլիտ։ Դիաղ չեմ ու մեկոբրեպո որքի դեպս ակուս թեսլի։ Թավիս դրոզե ձալիան ձապրի դեպատեպի ունախի ամիշե սախեպի ինտերնետչի առատգան արյան խալխի ռոմլեպից դլիանրով էսեսի առարիս։ Մագրամ գարձմունեպ թրո աղթեն են իսերոմ գամողավ թորքիդեիս թեսլի։ Մագրեմ մանամդե մինդա սանամդ ավից գեպը պրոստորատ որքիդեիս թեսլիս գամող անազես սավուբարս, մինդա պատարա էկսկուրսի գավակետո բիոլոգի աշի։ Կադավետի բիոլոգի իսադա բոտանիկիս բունեմ բաշիմ ծենարևսը դա ծոց խալսամ գարոշորիս, արսեբով սրաղած շեղ ուտախ մեբելի կանոզոմի երեբա։ Հա մինդավ դկա ծենար է, որքիդի է, կոնգտատուր շեմ տխոաշի, խավիլովա սիցղեպս մաշին ռոտեսաց արիս ծխելի սեզոնի ծերիս պրտեմի նակլեպած սվել դեպա, դա մաս առուջիրս կատա ատգիլեպա, դա բունեբրույի է կոյպա։ ծերիս ձիրիթատի դա նիշնուլեպա նավլուլադարարիս խավոլիս դամտորվա, սարի թանդևի պրոցեսի։ Հիթի իզիտավ սորքիդի ուպրո նակլեպա դաղի կավս խավիլիս շեպերլոպիս սահոցրեպեպս ույդեմ ծերի, դա ասև է, ծենարեպս դա որքի դեպսաց ակս արոմատի։ Չույն շեիցլեպա վերպցնով դետ չույնի խնոսիս օրգանոյպի առարիան շեսաբամիս ասիստենտի, այ ես մակայտատ։ Ես արիս որքիդեիս դինգի, ուտի եմ աստավարգոտ դինգի, ռաշից արիս գանդավսեպուլի, տրույանևի դա բուտկոևի, այս էտիս պատերը նիսկարտիվի թաքուստ, կյան խավուլեպսած տահագորդիտ, առությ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  Այս այակ շեծուրեպա, դա ռոտեսաց իծխեպս միսի նեկտարիտ կոյբաս գամուակս մտրույանը, դա ռոտեսաց խաղավորձ է գադայինացուլեպս, իկ մտրույանը շիակս։ Հայց չէ խեպա լաբորատորիլ պիրովեպս, իկ բունեբրույամ Ես հաս նիշնասրով, այս մտույրի եմ, տրույանը, ռոմելից ակուսկովորիս ունդայիկոս կարգատ մոմցի պեպուլի։ Սուստատրոմ ավղսնա, ռադարոգր խտեպա, ջոբի է գդավինասլու չեմ ստետ ասիստենց է, հատգան թետր պերզ
დამტვერვა შეიძლება იყოს ჯვარედინი. ეს რას ნიშნავს? რომ როდესაც ერთი და იგივე ყვავილის სხვადასხვა ფერის სახეობას შორის ხდება დამტვერვა, მაგათად ფალენოფსისი და სხვადასხვა ფერის, და შეიძლება იყოს ერთგვაროვანი, ანუ ერთი და იგივე სახის ყვავილზე, ერთი და იგივე სახისა და ფერის ყვავილზე, ან ერთი და იგივე ყვავილზე. რამდენად გასაგებად გამოხატე, არ ვიცი, მაგრამ აი მაგალითად ამ ორ ყვავილს შორის რომ მოხდეს დამტვერვა, ეს არის ერთგვაროვანი დამტვერვა, ხოლო სხვადასხვა ფერის ან სხვადასხვა ყვავილს შორის რომ მოხდეს დამტვერვა, ეს არის ჯვარედინი დამტვერვა. ამ შემთხვევაში ძალიან კარგად ჩანს ცხვირი, აი ეს არის მისი ცხვირი და აქ არის მოყვითალო ფერი. ამ ცხვირშია მოთავსებული მტრიანები და ბუტკო. ანუ ეს საკმაოდ დიდი ხნის მოყვავილეა. ორქიდეა და შესაბამისად თავისუფლად შეგვიძლია ჩავატაროთ ამ ყვავილებზე დამტვერვის პროცესი. ანუ ვიყენებ ესეთ ჩხირს, ეს არის ჰიგიენის პირის ღრუ ჰიგიენის საშუალება, ესე რა ვთქვა. და ავიღოთ რომელიმე ყვავილი, აი მაგალითად აქ იმედია კარგად გამოჩდება. რას ვაკეთებთ? აი აქ ესეთი პატარა ნისკარტივით არის. უნდა გამოვკრათ. და აი ძალიან კარგი. ეს არის მტრიანები. აი ესეთი ორი პატარა მტრიანა, რომელიც ძალიან თავისუფლად მოძრა. აი მე ცოტა ჩანს და მიეკრა ამ კბილის საჩიჩილს. შეგვაქვს მეორე ყვავილის ბუტკოში. იქაც ბუნებრივი აქ ხდება წებოვანი გარემო, აი ნახეთ მოძრა ზედმეტი რაც იყო, აი ესეთი დაგრჩა. რატომღაც არ გამომივიდა. ალენადულად ხდება ამ მტრიანების დამაგრება და ასათის ღერს მოძრა. ანუ ბუტკოში აი აქ მტრიანები დამაგრდა. ეხლა გავაკეთოთ ეგრეთ წოდებული ჯვარედინი დამტვერვა. მე ხელთან აქვს აი ეს ყვავილი, რომელიც მოძრა. აქაც იმიტომ ავიღო, რომ ძალიან კარგად ჩანს აი ეს ყვითელი ცხვირი. ეხლა ვეცდები რაღაცნაირად აქედანაც ავიღო მასალა. ეს არის ცხვირი ნისკარტივით და როდესაც ყვავილი მომწიფებულია, აი ძალიან ძალიან მარტივად მოხდა ამოღება. მომიწევს ხელის მოშველიება. ბოდიშს მოგიხდით. მოცალე და ეს ორი პატარა ყვითელი ბურთულა და ეს ყვითელი ყვავილის ტრიანები შეგვაქვს ახლა თეთრ ორქიდეაში. ცხვირის უკან მალავთ. ყვავილი თითქოს ამ ყველაფერს ისრუტავს, იწებებს აი ასე და მოძრა. იდეაში რომ მომწიფდეს ეს ორივე, საკმაოდ დიდი დრო სჭირდება. იმედია მომწიფდება და გადავიღებ შემდეგ ფრაგმენტებს, თუ როგორ მომწიფდა ეს ყველაფერი და მე ალბათ გამიჩდება სადარდელი და საფიქრალი, როგორ გამოვიყვანო ეს სათესლე მასალა და შემდეგ რა ვუქნა, მაგრამ ეს უკვე სხვა ვიდეოს თემა. მე უბრალოდ მინდოდა მეჩვენებინა, როგორ ხდება დამტვერვის პროცესი ეს თეთრი ფალენოფსისის მაგალითზე. ეხლა მინდა ვცადო ფერადი ორქიდეების დამტვერვა ჯვარედინი მეთოდით, ანუ სხვადასხვა ყვავილზე. ვეძებ ყველაზე დიდხანს მოყვავილე ყვავილს. აქ ახლა პროფილშია და ვეცდები გავაკეთო ის манипуляция. აი. ეს შეხედეთ. გავეთ გადავიტან ისე რომ გამოჩდეს კარგად. აი, მოაშორე მე მგონი. აი ეს. ეს არის ამ ყვავილის მტრიანები. აი ეს. აი ეს ორი ძალი. გადავიტან ჩემს ულამაზეს წითელ გოგონაში. ეს ნისკარტის ქვეშ. და როგორც კი მოხდება წებოვან გარემოში, აი ესე. ის ყვავილი, საიდანაც ავიღე მტრიანები, 2-3 დღეში დაჭკნება, ხოლო რაც შეეხება ამ ყვავილს, პერიოდულად გადავიღებ და გაჩვენებთ თუ როგორ მწიფდება ეს ყვავილი. მაგრამ მანამდე მინდა ჩემი თეთრი ასისტენტები მოვინახულო. აი ეს ჩემი თეთრი ასისტენტები. გასული ერთი კვირა, რაც დამტვერვის პროცედურა გავაკეთე და აი ყვავილი რაღაცნაირად დაიხურა, თითქოს მოჭკნასავით და ვეცდები განახოთ ყვავილის დინგი. აი ეს არის დინგი, რომელიც გამსხვილდა რაღაცნაირად და ფერი შეიცვალა. აი ეს სხვა ყვავილი, საიდანაც მტრიანა ავიღე,
ეს ყოველი ჭკნება. მსგავსი ეფექტი მაქვს მე ერთ-ერთ ჩემს სხვა ორქიდეაზე, რომელიც ეს რა თქვა ექსპერიმენტალური სახით დამტვერე, ვიდრე ვიდეოს ჩაწერას დავიწყებდი და ვიდრე გადავწყვიტავდე. ჯერ ნახე რა მოხდა. აი ეს არის ჩემი ყვითელი, რომელიც დამტვერე ასევე ჯვარედინი წესით. ნახოთ ახლა რა ხდება მის დინგის თავს. აი რაღაცნაირად გამსხვილებულია და ფერი აქვს შეცვლილი. ასევე ღერო. აქ ალბათ სამი კვირაა გასული. აი შეხედეთ ღერო არის გამსხვილებული, რაღაცნაირად დაიზულასავით და ფერი შეიცვალა. ჯანმრთელი ყვავილის შემთხვევაში დინგი არის თეთრი, აი ეს, ხოლო ღერო არის ესეთი მოყვითალო. ეს არის ჩემი თეთრი ასისტენტის ყვავილი. ის ყვავილი საიდანაც ავიღე მტრიანები, აი ამ ადგილიდან დაახლოებით. ეხლა ვიცდები რომ კამერის ფოკუსი გავასწორო და აგიხსნათ თუ რატომ მიიზიდა ამ დამჭკნარმა ყვავილმა ჩემი ყურადღება. როგორც გითხარით, თორ დღეში დაიწყეს მეთქი ჭკნობა, სასაც მოხდა. ეხლა ერთი კვირა გავიდა და უკვე მოძრა ეს ყვავილი, მაგრამ რაც არ შემინიშნია სხვა ყვავილებზე, აქ დავინახე. აი ქარის რაღაცნაირად ყვითელი სითხე. ალბათ ეს ის ნექტარია, რომელიც იზიდავს ხოლმე მწენებს. არც თუ ისე ცოტა. აი შეხედეთ, მაქვს ცდუნება რომ გავსინჯო, თუმცა ალბათ ჯობია ესე არ მოიქცე. დადგა სანუკვარი დღე და ჩვენ შეგვიძლია უკვე ვნახოთ ჩვენი დამტვერვის შედეგი. და განახებთ ჩემი ყვითელი ფალენოფსისის სათესლე პარკს. აი ასეთია ჩემი ყვითელი ფალენოფსისის სათესლე პარკი. როგორც ხედავთ, ეს გამსხვილდა, რაღაცნაირად დაიღარა და ძალიან ძალიან მალე უკვე გაყოთდება და რაღაცნაირად მივიღებ შედეგს. ასევე მინდა გაჩვენოთ მეორე თეთრი. აი თეთრი უფრო დიდია და თქვენ თუ გახსოვთ თეთრ ორქიდეაზე რამოდენიმე ყვავილი იყო. ეხლა მხოლოდ და მხოლოდ სათესლე პარკი თუ კოლოფი აქვს დარჩენილი. მეგობრებო, რაზე მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. სათესლე პარკის მომწიფებას სჭირდება დაახლოებით 3 თვე. გასულია თეთრი ფალენოფსისის შემთხვევაში გასულია 1 თვე, ყვითელი ფალენოფსისის შემთხვევაში გასულია თვე ნახევარი. სხვა შემთხვევები, რომელიც ასევე გაჩვენა თქვენ ვიდეოებში, დასრულდა წარემატებლად. სხვა ორქიდეებმა სათესლე პარკები სამწუხაროდ არ გამოიღეს. არ ვიცი ეს რისი მიზეზია, ან მე არ გამომივიდა კარგად, ან როდესაც საქმე გვაქვს ჰიბრიდებთან, ესე მარტივად არ ხდება, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ თითქმის ყველა ყვავილი, რომელმაც ესე რა თქვა მონაწილეობა მიიღო დამტვერვის პროცესში, დაჭკნა და ჩამოცვიდა. და რას ვამბობდი? იმისათვის, რომ მომწიფდეს სათესლე პარკი, გვჭირდება 2-3 თვე. ჩვენ ორქიდეას ვერ ვახლებთ ხელს, ვერ გადავრგავთ და ვერ ვკვებავთ სასუქებით. და რაც გამოიკვეთა ჩემი თეთრი ფალენოფსისის შემთხვევაში, არის ის, რომ ყველა სხვა ყვავილი დასცვივდა. ეს არის თეთრიდან თეთრზე დამტვერვა. ჯვარედინი დამტვერვის შემთხვევაში თეთრმა ფალენოფსისმა არ გაიხარა და ჩამოვარდა. სხვა ყვავილებიც, ფალენოფსისი ლატე, ცადე რომ დამემტვერა, ყველა ყვავილი დაჭკნა. მე ეჭვი გამიჩნდა, რომ დამტვერვის პროცესმა დააჩქარა ყვავილების დაცვენა. დადგა ვიდეოს დასრულების დრო და მე ახლა ვიღებ ფინალურ კადრს, ესე რომ ვთქვათ, და ვიდრე უშუალოდ ორქიდეების სათესლე პარკებზე თუ კოლოფებზე, სწორედ როგორ არის, არ ვიცი ზუსტად, თქვენ დამიკომენტარეთ და ვიდრე სათესლე პარკებზე, ესე რომ ვთქვათ, გადავიდოდნენ, მინდა გითხრათ კარგი ამბავი, რომ Facebook-ზე არსებობს უკვე გვერდი ორქიდეომანებისათვის ამავე დასახელებით. ორქიდეომანია, ქართული შრიფტით შეგიძლიათ აკრიფოთ, გაწევრიანდეთ და თუ თქვენთვის უფრო კომფორტულია Facebook-ით სარგებლობა, ეს შესაძლებლობა უკვე არსებობს. მაშ ასე, ეს არის ჩემი თეთრი ორქიდეის სათესლე კოლოფი. თვე ნახევარი გავიდა, რაც დამტვერვის პროცესი ვაწარმოე. წარმოგიდგენთ თვითონ მცენარეს, აი ესეთ მდგომარეობაში აი ის. მე თითქმის დაყვავილებულ მდგომარეობაში ვიყიდე, ვაპირებდი მის გადარგვას, მაგრამ ყვავილები
პირიქით გაიფუჩნენ და დამტვერვე კიდევაც და მინდა ყურადღება მივიპყრო, რომ აი აქ არის ახალი მწვანე ფოთოლი. გადარგოს ვაპირებდი, მაგრამ ხელს ვერ ვახლებ, იმიტომ რომ შეიძლება სათესლე კოლოფი დაზიანდეს, რაღაც მოუვიდეს, დაჭკნეს. ერთადერთი, რასაც გავაკეთებ, რა კი ზაფხულია, მირჩენია, რომ ამ კაშპოდან ამოვიღო ჩემი მცენარე, რომ ფესვებს ჰქონდეთ დამატებითი ჟანგბადი, ძალიან ცხელა. ეს ერთი ორქიდეის სათესლე კოლოფი და მეორე ორქიდეის სათესლე კოლოფი, რომელიც უკვე ორი თვეა დამტვერილია, აი ასეთ მდგომარეობაშია. მიუხედავად იმისა, რომ ეს ორი კვირით უსწრებს, უფრო პატარა და უფრო ღიაფერია. მაგრამ თურმე, მეგობრებო, არსებობს საფრთხე, რომ შეიძლება სათესლე კოლოფი უცბად მომწიფდეს, გასკდეს და ეს თესლი, როგორც ბაბუაწვერას აქვს ესეთი ფრინავი თესლი, ესეთი თესლი ჰქონია ორქიდეას და მიმოიფანტოს ჰაერში. ამისათვის რას ვაკეთებთ? ჩვენ დაგვჭირდება ესეთი ცელოფნის პარკი, რომელიც იკვრება, არც თუ პატარა, აი შეხედეთ როგორი ზომისა, და მაკრატელი, ჩოლებრივი მაკრატელი. უნდა ძალიან ფრთხილად ჩამოვაფაროთ ჩვენს ორქიდეას ეს ცელოფნის პარკი. მე ახლა მხოლოდ ყვითელი ორქიდეის სათესლე კოლოფს ჩამოვაფარებ, რადგან უკვე ორი თვეა გასული. ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება გასკდეს, ზუსტად იგივეს ჩავატარებ ორი კვირის შემდეგ თეთრ ორქიდეაზე. მე უბრალოდ გადაწყვიტეს ყველაფერი ჩამეწერა და მეჩვენებინა თქვენთვის. აი ასე, ძალიან ფრთხილად, ისე რომ ეს ყველაფერი შიგნით მოექცეს. ასე უნდა ჩამოვაფაროთ. ჯობია რომ გავასწოროთ ეს ყველაფერი. და აი ასე ვიმოქმედებენ. ეს უნდა ჩაიკეტოს. ესე. აქედანაც. და ჩავკეტოთ. იქიდანაც. მართალი რომ გითხრათ, ჩემი შთაბეჭდილება ჭირდება, რომ მე ხელი შეუწყე ორქიდეის ყვავილების დაცვენას, დამტვერეთ, ძალაში რჩება, გადავამოწმე და ინტერნეტში ნახე ინფორმაცია, რომ ყოფილა ესეთი შემთხვევები. და მართლა ასე, ჩემო მეგობრებო, თქვენ თუ გადაწყვეტთ ორქიდეის ყვავილების დამტვერვას, იცოდეთ, რომ შეიძლება ორქიდეამ დაყაროს არ მხოლოდ ის ყვავილები, რომელიც ამ პროცესში ღებულობენ მონაწილეობას, არამედ სხვაც. და ეხლა რას ვაკეთებ? ბუნებრივი ამასაც უნდა ჰქონდეს. სასუნთქი ჟანგბადი. და აი აქ ესე გადავჭრი. თუ კოლოფი გასკდება, აი აქ მოიქცევს თესლებს, ამიტომ ეს კარგად უნდა ჩავკეტოთ. გადავჭრი ქვემოდანაც და გადავჭრი ზემოდანაც, ალბათ აჯობებს შედარებით დიდი ნაწილი მოვაჭრა. ცოტა მეჭეს მარცხენა ხელით, მაგრამ არავშას გამომივიდა. ძალიან კარგი. აი ახლა ასე გამოიყურება ჩემი ორქიდეის სათესლე კოლოფი. ხან კოლოფს ვიძახი, ხან პარკს, არ ვიცი რომელი ტერმინია სწორე. და ეს არის ორი თვის შედეგი. და რა მინდა გითხრათ? მე ვაპირებ, რა თქმა უნდა, თესლით ორქიდეების გამოყვანას. თუმცა არის ურთულესი პროცესი და როგორც შეგვიდით, თუ ეს ყველაფერი წარმატებით დაგვირგვინდა, აუცილებლად ვიდეოს დავდებ YouTube-ზე. ეს იქნება ალბათ, რა ვიცი, 2-3 თვის შემდეგ. ანუ ძალიან ხანგრძლივი პროცესია. და როგორც თქვი, მხოლოდ ორ ყვავილზე, თეთრზე და ყვითელზე მომცა შედეგი. დანარჩენ ყვავილებზე შედეგი მე არ მქონია და ეჭვი მაქვს, რომ დავაჩქარე ორქიდეის დაყვავილება, მაგალითად, აი, წარმოგიდგენთ. დიდი ხანია ჩემთან არის, ყვავილობს, მაგრამ ამ ულამაზეს ატმოსფერ ყვავილზეც მქონდა დამტვერვის მცდელობა. ახლა ხედავთ რა მდგომარეობაშია. თქვენი გადასაწყვეტია. თუ თქვენ არაპირებთ მომავალში თესლის გამრავლებას, იქნებ ჯობდეს და არ მივანიჭოთ ჩვენ ყვავილებს დამატებითი სტრესი. ეს უბრალოდ ჩემი მხრიდან მხოლოდ და მხოლოდ რეკომენდაცია. მაშასე, აქ მინდა ეს ყველაფერი დავასრულო. რაც შეეხება გამრავლებას, უკვე არის მომავალი სხვა ვიდეოს თემა, რომელიც ძალიან გვიან ან გავა, ან არ გავა. და თქვენ რო გაიგოთ, ბოლოს და ბოლოს რა ვუქენი ამ სათესლე კოლოფებს, ამისათვის უბრალოდ უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი, რომ თვალყური ადევნოთ რა ხდება ჩემსა და ჩემი ორქიდეების თავს. ვიმეგობროთ და მიკომენტარეთ და მილაიქეთ თუ მოგეწონა და სასარგებლო აღმოჩნდა ეს ვიდეო, თუ არა და დისლაიკი გამიკეთეთ და ასე ერთად, როგორც ყოველთვის ვიძახი, სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.